საქართველოში სამურდამო ძილს. ტრაკი დადეს ვითავე სამეფო ტახტს. ბანკის ანგარიშებს ომავენ ვის უფრო მეტი აქვს ყველამ. ვიცი ჩვენ შედეგი ამის ჯერ ახალი მოდის, მერე ძველი გარბის გასული წლები არის სამის. ცუდი კარგის დაგაუგებარი სერი სარი და მივყვები გზას. დღეს ხვალზე ყველაფრისთვის უნდა იყო მზად. შენ რისი მჯერა მე როცა ამ ქვეყანას ტანჯავს უამრავი. ვინც არ უნდა მოვიდეს ამ სიბოროტეს უკვდავს. ვეტყვი ამას ყოველთვის სანამ სიკეთეს უნთქავს. იწყებენ ომს და გვიმალავენ ფაქტებს. დღემდე დაღუპულ შვილებს უნთებენ სანთლებს. გარედან გვარიგებენ, სტატუსებს გვანიჭებენ, რჩევას ყურად აიღებენ. ჯარიმებით გვაშინებენ, სიმართლეს გვარიდებენ, ტრიბუნიდან ქადაგებენ. ამ ცხოვრებას თუ შეუშინდი, ვერ გადარჩები, არასოდეს დანებდე, მოარგე გასაღები. აქ არაფერი დატოვო, რაც არის წასაღები. ნუცე იჭერენ და გამოაქვთ განაჩენი. ამის მერე ვწმუნდები, რომ თავად ხარ დასაჭერი. ზოგი ჩამოსახრჩობი და ზოგიც კი დასახვრეტი. თქვენს მაგივრად მე რამდენად ავანთე სანთელი. ღმერთო ჩემო, რამდენი დღეს დამიგროვდა სათქმელი. არ ველი მე თქვენგან არაფერს, მალე მოვა დრო, ვიღაცა მოგიდებს ფეხს. ხო და დღეს მე რასაც ვამბობ, არ არის სადაო, ჩაირთვება წამზომი, ხალხი გარეთ გავაო. დავდივარ ქუჩაში და ისევ რაღაც მემართება, იმედები არ მართლდება, ოცნებები არ სრულდება, მიქელადგება ყველაფერი იწყება თავიდან, ომს ვიწყებ, გავაგრძელებ შეჩერებული ზავიდან. საქმე ლაპარაკის ნაცვლად ანდა ოცნებები რომელიც არ ახდა, ჩამოეფარა ფარდა და ხალხის წყალში სამუდამოდ გაქრა. თქვენ დადიხართ ჯიპებით, ისე ლორდება ზამთარს. ჭამე ჭამე ბევრი რამე, შენი დრო ხომ აღარ იცდი, საწყო ხომ წარსულს შენი მომავლიდან გამოისვრის მელოდები განკითხვის დღეს. შეხვდები ჯოჯოხეთში, ხო ეგ არის ხო. გარედან გვარიგებენ, სტატუსებს გვანიჭებენ,